Regionalul განვითარების და ინფრასტრუქტურის ministris მოადგილემ შოთა მურღულიამ სვანეთში მიმდინარე ინფრასტრუქტურული პროექტები დაათვალიერა და მათ მიმდინარეობას ადგილზე გაეცნო. Ministris მოადგილეს სამუშაოზე დასაქმებულ პირებსა და კონტრაქტორი კომპანიების ხელმძღვანელებს შეხვდა და ობიექტებზე არსებულ სირთულეებსა და სიტუაციას გაეცნო. Მან პირადად მოინახულა მესტის მუნიციპალიტეტში მიმდინარე წყალმომარაგებისა და საკანალიზაციო სისტემების სარეაბილიტაციო სამუშაოები. Აღნიშნული პროექტი აზიის განვითარების ბანკის დაფინანსებით ხორციელდება. Პროექტების დასრულების შემდეგ მესტის მოსახლეობას 24 საათიანი წყალმომარაგება იქნება. Ramodinimet reși, toli safari de gaum din are practiculat ce uz de belicnima sa mușe abis gagzeleba, tu nu ahetis probleme bi, am lăbit sa ceru epsulile bas, ta adgilob hel suple bastan, șem sule bel tenta, ce n-am dros, în period romel drosat ce uz de belia sa mușe abis gam corcelba, gamo vikendept, dam finanțe beltan, moda para kebe bistus rom, oahtin od proiecte bis. Cine de corectire bar, atâta e supra efectivă, atâta e simtan hebis gaharjo, romelic proiecte tari gatuale ținebule.